тохироо мөгийн сар мэдмиг өрөө хоорж ам яш юу хавь тай бид тоож шимтхваш онгош шасума асаж зашгүй бүлэс хоор си сари али атсэ бүлэ уурэ тро тана каркевиц ай я си сахит уна опилэ гоэс хариэко марам гахс усу систем урод ракунда ситуация суратэ сихилаут тара гокс танрот გაცხელებული გასული რეჟიმზე რადიატორი. Ну, დაერთება საქციეთ ხო რადიატორს. უკვე არასწორად ზემოთა ქვემოთა პანელურ რადიატორებში და მეტ-უმეტეს კოლექტორ სისტემაში დაუშვებელია, უნდა იყოს დიაგონალი. რომ მიეწოდოს ნასოს. ეგეწოდებული ნასოსი გვახავს 4 კილოვატიანი. ფაბი 5 მეტრიანი ნაბორით შეუსაბამობაში გვაქვს ნაკადის დეფიციტი. მაგრამ ამასობაში ეს რადიატორი საერთოდ უდარი იყო, ხო, ხო გახსოვს. ეს ამდენი სიტუაცია. გასულია რეჟიმზე, დაბალანსირდება კიდე აუცილებლად ნასოსის შემატება. იმიტომ რომ არსებულ სისტემაში ნასოსის შემატება აუცილებელია და გარდაუვალია, აქაც იგივე ნაირად ხედავთ, ხო? ერთი არეალი, ორი არეალი გამოტოვებული თანაგარქები. ვიტრაჟებიდან და ამასობაში შემოსასვლაში რადიატორი, მაგრამ ამასობაში ეს რადიატორის საერთოდ გაჩერებული ქონა. და ეხლანდელი სურათით ის რაც ქონა და ის რაც გვაქვს. ხედავთ ხო? გადის რეჟიმზე ეს ყვით სიყვითლე იმას ნიშნავს პრინციპში რომ კიდე ქვემოთ რადიატორებს შესაბამისად ხარჯს დამიხედვით დავაბალანსირებს და გასწორდება ისანიც. ეს პირველი ამოსულში ან კოლექტორი კოლექტორული სისტემა გვაქვს ქვემოთ არის ამოსული. და პირველი რადიატორი. მეორე სათავზე პირველი რადიატორი, ანუ ყველაზე ახლოში. ამიტომაც დეფიციტის გარეშეა. შესაბამისად ამას მოვაკდება, ამას უკვე დაბალანსირება და მოემატება ზუსტად ისინი, რომლებიც გვაქვს დეფიციტში. აღმოჩენილია აქვე ეგრეთ წოდებული მაგისტრალები. და ეს კიდე წესოდინება სად არის? რა პირველთაა სისტემა პრინციპში გაშვებული სარემო და ამაში მიმდინარეობს ზუსტად ის მოსეს. იმართება სისტემა არა ჩამარების და ტესტირების გარეშე, რაც ყოველდღე დაუშვებელია. აი ასეთ შემთხვევაში ჩვენ პრინციპში ყოველ სასამართლოს და არახელის თათუნით სისტემებს მეგობრებო ისის გაითვალისწინეთ. ჩავალთ ახლა და პირველ სათავსაც იხილავთ ცლად.